მაღალი ზაბვის გამო დავტოვეთ ის სახლი. ის კარი, რკინები ნაკიდი, ყველაფერი იქიდან წამოსვლას არ ვაპირებდით. და აი ეს ჩემი მოხუცებული მშობლების ნასახლარი, ნაძონდარი, ნაფრონტალი ჩემი შვილიშვილებსაც ვწირავ. უფრო ეს უფრო მივაკერეთ, მოაკერეთ თუ რაღაცა, ეს გვირჩევნია ვიდრე იმ მაღალ ზაბვაზე ვიცით. ორჯელორი ვიღაცა მიცის, ვიცით ჩვენ რა შედეგი მოაქემ ყველაფერს, გენათო